Brüsselში NATO-ს საგარეო საქმეთა მინისტერიალი დასრულდა. Მინისტერიალის ფარგლებში ავღანეთში მიმდინარე მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფორმატის შეხვედრაზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელი. Მინისტერიალზე განხილული იყო ავღანეთში უსაფრთხოების მხრივ არსებული მდგომარეობა და მტკიცე მხარდაჭერის მისიის მიმდინარეობა. Შეხვედრაზე ქალაქ მაზარი შარაფიში გერმანიის საკონსულოზე მომხდარი თავდასხმის მოგერიებაში ქართველი სამხედროების მიერ შეტანილი წვლილსაც გამოხილეს ყურადღება. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ორი დღე და ჩვენი მონაწილეობა ამ შეკრებაზე. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრებმა კიდევ ერთხელ განიხილეს ნატო ევროკავშირის თანამშრომლობის ასპექტები, სადაც ხაზი გაესვა საქართველოსთან თანამშრომლობის მნიშვნელობას და საქართველოს ჩართულობას ამ თანამშრომლობის პროცესში, ასევე საქართველოსთან დაკავშირებით საუბარი იყო ნატო საგარეო საქმეთა მინისტრების მხრიდან სტაბილურობის უზრუნველყოფის პროექტის მიმართულებით, სადაც აღინიშნა, რომ ნატო გააგრძელებს საქართველოს რეფორმების ხელშეწყობას, რეფორმების, რომელიც უკავშირდება საქართველოს სტაბილურობას, თავდაცვისუნარიანობის ამაღლებას და შესაბამისად ეს ნაბიჯები ხელს უწყობს ასევე საქართველოს ინტეგრაციას ნატოში. ასევე მე მონაწილეობა მივიღე კიცემ ხარდაჭერის მისიასთან დაკავშირებულ მინისტერიალში, სადაც კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა ქართული კონტინგენტის მონაწილეობას ამ მისიაში, იმ გმირობას და მიღწევებს, რომელიც ჩვენს მებრძოლებს აქვთ ამ მისიის ფარგლებში.